მონაწილეების რეგისტრაცია. რიგ რეგოვით მოხალთ ეს ნელ-ნელა თუ როგორ? პირველი გოგო გოგონათი დავიწყოთ. მითხარი შენი სახელი და გვარი? ლიკა აბულაძე. ლიკა? ვა. გიორგი აბულაძე. გიორგი დაძმა ხარ თქვენ? კი. ვა ხო მინდიაშვილი. მეტივიშვილი. მეტივიშვილი. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ოაზისის ტბაზე ტარდება 13 წლამდე ბავშვების სათევზაო ფესტივალი, ტურნირი. აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს ამ მომენტისთვის. მოდიან ჩვენი მონაწილეები, რეგისტრირდებიან და უკვე ჩემ ბიჭი წიყებს მონაწილეობას. წინა ჩვენი ბავშვების ტურნირის გამარჯვებული ვანიკო დღეს მსაჯია, ვინაიდან გაიზარდა და უკვე ტურნირის ასაკობრივ ზღვარში არ ეტევა. მაგრამ მე მგონი მსაჯობაც ძალიან კარგი და საპატიო წოდებაა, ხო? ვანიკო, ხო ესეა? ტბაში ყავს კობრი სამივე, ამური, ღლავი, ნაფოტა, კარჩხანა და რა ვიცი, ყველა რაც იორის წყალს ყავს თევზი, ყველაფერი ჩვენთან არის. ასე რომ მოდით ნახოთ ახლა ბავშვები რას იზავენ და ცოტა მოგვიანებით კიდე შეგიერთებით. დროებით. ტურნირი არის ძალიან ლოიალური წესებით. მაინც ბავშვები არიან. შეიძლება დაიჭირო ტივტივათი, შეიძლება სკერულით, სპინინგით, მეთოდები შეზღუდული არ არის არანაირად. შეგიძლია ტურნირის დროს ცვალო მეთოდები, ანუ ტივტივაზე არ მოვიდა, სკერულით გადავიდეთ. ჩვენი ძირითადი დავალება არის ის, რომ ბავშვები მაქსიმალურად დავასაკმოთ თევზაობით, თუ ასე შეიძლება ითქვას, ხო? არანაირი სექტორები არ არსებობს. აი, ვისაც სადაც მოეწონება, იქ უნდა დადგეს და იქ უნდა ითევზაოს. აი, შეხედეთ, ახლა უკვე განაწილდნენ ბავშვები, ზოგ მოფსკერული გადააგდო, ზოგ მოტივტივა აწყო. და ნახოთ, რითი დასრულდება ეს ყველაფერი. мама ასისტენტი, ბავშვი მეთევზე. ამას ყურადღებას მიმოქცევთ აუცილებლად. გამარჯობა სათ. გამარჯობა. აბა, რა მოლოდინები გაქვს? რავი, აბა, გადავაგდეთ ჩვენ ფსკერულად თევზაობთ. გურამე არ არის ესეთი, არ დაარტყა, მერე ცვლი, ხო? ხო, კი, გადავცვლი რაიმე სხვაზე. ბავშვის ფესტივალზე ერთი გოგონა იღებს მონაწილეობას, ძალიან კაია. ლიკა, რა ცეთვი, აბა? ბავშვებს. მე ვარ 8 წელი და ძალიან მიყვარს თევზაობა. რა მოლოდინები გაქვს? ძალიან თევზს დაჭერა შემიძლია. წარმატებები, აბა, დაგეჭირო და მოგიყვოს. ძალიან კარგი პროექტია. დიდი მადლობა სათევზაო კომპლექს ოაზის და რავი, მშობლებს მოუწოდებდი, რომ ჯანშაღი ცხოვრების წესით გაზარდონ თავიანთი შვილები, ასწავლონ თევზაობა და სამომავლოდ წინდა ხდება თავიანთი გაკეთებული საქმეები. მადლობა თქვენ. ეხა გიოს გავესაუბროთ მონაწილეს. დაბოლოდინები გაქვს აბა? დიდებს დავიჭე. დაიჭე, წარმატებები. გაბრიელ აბა, რა მონტაჟის თევზაო? ტიტივით. ტიტივით. გამოდინები გაქვს აბა? ვფიქრობ რომ დავიჭერთ ეს დღეს და რაღაც რაღაცას მაინც ვიზავ. კი ბატონო. ძალიან კარგი წამოწყებაა. პირადღებულობთ მონაწილეობას და აუცილებლად შემოგიერთდებით ხოლმე ყველა წამოწყებაში. ახალი მომავალი თაობა შეუყვარდება ესე, გაიცნობენ ერთმანეთს და ეს მეთევზეთა კლუბი უფრო გაიზრდება, ახალი წევრები ეყოლება. ძალიან სასიამოვნო ეს ყველა. ეხლა მოვედი დემეტრესთან, გაბრიელიცმასთან. რა მონტაჟით ხარ? ტივტივა? აი, ხედავ ტივტივას. ეხლა მოვედი დავითასთან. დავით აბა, აგიმები გაქვს? სტილო რო დიცეს დავიჭირო. რა მონტაჟით? ინლაინ მონტაჟით. ფიდერზე თევზაობ. დასაკვები? დასაკვები ფლეგმონის კარამელის გემოცი. შერეული მაქვს ის. დავით, კაი ბიჭი ხარ? სიმინდი, კოპტონი და ქატო. ძალიან კაი ბიჭი. მაგალითად ძალიან კმაყოფილი ვარ, ანუ ესეთი ის ტურნირები რო იმართება, რომ ბავშვები ერთობიან. მოხარული ვიქნები ყოველთვის, რომ იყოს ესეთი ისა. ტურნირები იმართებოდეს და რავი, ბავშვებს მეტი პერსპექტივა შეუქმნათ, რავი. გასართობად, რავი. გასახალისებლად. დანარჩენს ნახოთ როგორ გავერთობი და როგორ გაერთობიან ბავშვები. ეხლა ჩვენ ვახოს თავად მოსულები. ვახო, რა მოტივით თევზაო? აბლოგით. როგორ მოხსნათ ტურნირები?
ძალიან კარგი იდეა, რამოდენიმე დღის წინათ გავიგეთ და აქტიურად ვემზადებოდით დღევანდელი დღისთვის. განსაკუთრებული ინტერესი ვახოს აქვს და მოელის რომ რაღაცა შედეგები ექნება დღეს და მომავალშიც მოწოდებულია რომ თევზაობას მიყვეს. ხოლო კიდე დავითამოვედით. დავითაბა რა ხდება? წინა დაარტყაეთ ხო? ასე ვახო აგრე არა. და შეგვიჭამა კიდევაც. დიახ დავიწყეთ აი ნერვიულო ყველაფერი წინა. ეჩი. როგორ მიდის ტუნიზი? რა ვიცი, იმედები გვაქვს. კაი ამინდიარე და ნახოთ ბავშვებს რა სწავლი. გაერთობიან, კაია რომ ესეთი ტურნირები ტარდება, რომ ბავშვს აინტერესებს. კი, უყართ მოსწონთ და შვენიერი არის რა. ბავშვებისთვის მართლა მაგარია. ეხლა გავესაუბროთ შოთა კვარაცხელიას, ტვაშკაც, ალექსანდრეს კამერაში გული. გამოდინები გქოს ალექს. არა, თევს ვიჭერდა. ჯერ ვერც დავიჭირე. კი არ ვარგო და ეხა დაიწყე ხო? მოსაქმეები ჯოხით თევზაო? ჯოხით ხო? ტივტივით. ხო. ოთ ძველჭია თურ თევზაობდი, იმიტომ რომ არ ჩაწია ქვემო თევზმა და ვერც დაიჭირა. იქნება ნუ გეშინია. ყველაფერი. პირველ თევზაჭია დათუნამ. კარჩხანა მოიყვანა. ეს ერთი და სხვა ბრავარი დავით, აბა მიდი ბოლომდე. ეხა აგაჩერდე იქ არის შემოსულია და ბალე გააკეთეთ ყველაფერი რომ უცებ ტემში იჭიროთ. აი ხა მოუვედი თომასთან. სამხრეთს ფიქრობ, სამხრეთს ამოიყვან. დიც. დამატები. მოგესალმებით. პირველად იღებ ჩემი შვილი მონაწილეობას სპორტულ თევზაობაში. იმედია საპრიზოში მაინც მოხდება გამოუცდელობის გამო. გამოდინები გქოს ალექს? არ ვიცი ჯე. დაიჭე თევს. უეჭველი. დაიჭე უეჭველი აბარა. აბაილო. გამოდინები გქოს, ას ფიქრობ რა იქნება, როგორ იქნება? რა ვიცი აი. ფიქრობ რომ ყველა დაიჭერს თევს და არ დავრჩები მე. ყველა სტარონტს უსურებს და რა თომა რა მონტაჟი თევზაო? ანუ ტივტივით თევზაო და დაფიდერით ხო? დაფიდერით. დაჩი, აბა რა მონოდინები გქოს? რა და რავი თევზი რომ მოვ. იბათო, რა მონტაჟი თევზაო? ტივტივით. როგორ მოხდეს აბა ეს კურნიდები? რომ კაია. კარგია. რავი გა. სახალიციო. გესალმებით. პირველ რიგში ძალიან მიხარია რა. ესეთი აქტივობებია და არის სპეციალურად ბავშვებისთვის, არის სპორტული თევზაობა, ჯანსაღი გარემოს და აი ესეთი კარგი რაღაცების პოპულარიზაცია. მივესალმები პირველად ვიღებ მონაწილეობას, დიდი სიამოვნების მივედებ ყოველთვის, როცა ჩატარდება და როცა შეგვიძლება და წარმატებას ვუსურვებ ორგანიზატორებს, წარმატებას ვუსურვებ მონაწილეებს. აი გიოსთანაც მოვედით. ტივტივით ხო? ჰა. აი, აბა წარმატებები. გავესაუბროთ გიოს დედას. როგორ მოხდა ტურნირი? რავი, ჩვენიერია. ძალიან პირველად ვართ და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებებს მიაღწევენ ჩვენ ბიჭები, მოეწონებათ და რაც თავარია, შემდგომშიც შეუყვარდებათ ეს სპორტის სახეობა. ხო, წამოვედი დავითასთან და დავით, აბა რა ხდება, როგორ ახახ? რავი, კარგად. ველოდებოდი როგორ როდის დაიწყებოდა ეს ტურნირი? ანუ მოხსნათ ტურნირები? კი. აი ლუკასთანაც მოვედით. როგორ მოხსნათ ტურნირები? კი, მაგარია. სახალისოც არის. აია. აბა წარმატებები და დაგეჭიროს. მადლობა. მონაწილე გოგონა ლიზა ყავს ტურნირზე. როგორ მოხსნათ ტურნირები? კი, კაია. აბა წარმატებები გისურვებ. მადლობა. აი იოანესთანაც მოვედით. ბიჭერ? რა? დაიჭირე რამე? ჯერ არა. დაელოდე და დაარტყა. აი მესამე მონაწილეა გოგონა, ბარბარესთან მოვედით. როგორ მოხსნათ ტურნირი? ჯერსია მონა. ვატრამდები გისურვებ. მადლობა დიდი. აი ხა გავესაუბროთ ბარბარეს მამას. გამარჯობათ, მოხარული ვარო. გაგიცანი პირველ რიგში ძალიან კარგი
ლოგები არის, ვიდეოები არის, წარმატებას გისურვებთ. მადლობა. და ძალიან მოხარული ვარ, რომ ესეთი კარგი ტურნირები ტარდება მომავალი თაობისთვის რა. შეიყვარეს ბუნება, თევზაობა და თევზაობა ტივტივით. არა ბრაკონიერობას. წარმატებები. თქვენ. გიო, როგორ მოხდეს ტურნირი? რა, კაია. რა გინდა რომ დაიჭირო ათოზი? პრო კალმახი. კალმახი ქაშაპი, ხო? წარმატებები გიო, აბა. მადლობა დიდი. დღეს მოკლედ გამოვედით სპინინგით. პირველად ვართ ფაზაზე და ჩვენც არ ვიცით როგორ შედეგი იქნება, მაგრამ კალმახი და ქაშაპი არის პლაცებელი თევზი და ვეცდებით რომ დავიჭიროთ ტურნირის შესაბამისი ზომები. წარმატებით გითხრათ. მადლობა. აგე დაიჭირა ჩვენ პატარა მონაწილემ. თომა ხო? აი დავითმა დაიჭირა. თეთრულა დაიჭირა დავითმა. აბა როგორ გზნობა იყო დავით? აი დარტყმა ქონდა და მე რომ მომქონდა მეგონა რომ უკვე აღარიყო და ეხლა რომ ამოვიღე თურმე ყოფილი. იმიტომ რომ გამოკვა გაიგე და მართლაც გონია რომ არ არის, მაგრამ ამ დროს მოყვება შე. აი აბა ეს ერთი და სხვა მრავალი. დაგეჭიროს ბევრი. მადლობა. მეგონა რომ ეხა ილიკოს ძალიან დიდი თევზი დაუჭდა, გაუტყვიდა. სიმინდი დავაგებინეთ და გამასა ჩვენა მეთოდები, ხო? მოკლედ მეგობრებო, დღეს გავიცანი ეს კაი კაცი. რაღაც გეგმები აქვთ თავიანთ საქმეში. ერთობლივი საქმეს ვაკეთებთ, ესეც მეთევზეები, ხო? მეთევზეები ბზანდებიან და რაღაც გეგმები აქვთ და ახლა გაგვაცნობთ ჩვენ ეს კაი კაცი რა გეგმებს გეგმავენ და ასე შემდეგ. მოგესალმებით პირველ რიგში და მივესალმები მაყურებელს. მე ვარ საბასანიკიძე, ევროპის უნივერსიტეტის სტუდენტი. ამ წელს დაარსდა ევროპის უნივერსიტეტში პირველი საუნივერსიტეტო მეთევზეთა კლუბი. სადაც არის გაწევრიანებული დაახლოებით 10 ბავშვამდე, საიდანაც არის გოგოებიც და ბიჭებიც. ჩვენ ვატარებთ შიგა ჩემპიონატებს, შიგა ოლიმპიადებს, თევზაობაში დამწყები კლუბი ვართ და ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იქნება თუ სხვა უნივერსიტეტებიც მოინდომებენ და უნივერსიტეტებს შორის ჩატარდება ჯამთელი ჩემპიონატი, ესე რომ თქვა თევზაობა შორის იქნება პრიზი ების დაჯილდოებებიც ასევე გვაქვს მიზნად რომ გავაკეთოთ დათევზებიც, გათევზებდებათ ესე რომ. ხო, ძალიან კარგი ვარიანტია. ხო და მაქსიმალურად დავეხმაროთ საქართველოს თევზთა პოპულაციაში. ესაა ჩვენი ბიზნესი. დამწყებები ვართ ჩვენს, პირველ ეტაპზე ვართ და ყველაფერი იქნება იდეალურად თუ გვერდითში დაგვიდგება სხვა უნივერსიტეტებიც და იქნება კარგი ღონისძიებები. ა მოკლედ მე ყველანაირად დაგეხმარებით, გოჩ დაგიდგებით, მეგობრებო. არ მოგერიდოთ, როცა დაგეგმოთ ასე შემდეგ დამიკავშირდით, რომელიც ჩაიწეთ, ფეისბუქს დამომატეთ. მოკლედ, კაი საქმეა, რაც მეტი ვიქნებით უფრო უკეთესი, მეგობრებო, კი არსებობს ფედერაციები, ტივტივა, ფიდერი, სპირიგი, კარფიშიგი და ასე შემდეგ, მაგრამ თუ კიდე დაგვემატებიან და ესეთი აქტიურობა ჩატარდება, რა თქმა უნდა, უფრო ბევრს ეცოდინება, რომ საქართველოსში რომ სპორტია, თევზაობა და ასე შემდეგ. მოკლედ აი ინფორმაცია გავიგე და მეც გამიხარდა ეს ინფორმაცია ამ კაცმა რაც თქვა ეხა დღეს და წარმატებას გისურვებთ. მადლობა. ტიკამ დაიჭირა კობრი, ეხა აიწონება, მაჩვენე. აი ეს აიწონება ეხა კობრი და მე ლიკა გაუშვებს ტბაში, ხო? აი ეხა აიწონება ლიკას თევზი. ორმოცი გრამი. აჰა. აი ყოდი ამიზია. მიდი. ოჩახ, აი ბიჭი ხარ. ოჩახ. 80. ვაა, საღო. ოჩახ. აი ბიჭი ხარ. 210 გრამი. ოი. მოვიდივარ. ტურნირი ჩატარდა ისე შესანიშნავად. იყო კატეგორია ბავშვებისა, რომელმაც ვერაფერი დაიჭირა სამწუხაროდ, მაგრამ იყო კატეგორია, რომელმაც რამდენიმე სკი დაიჭირეს, როგორც კობრი, ასევე ქაშაპი და იყო კარჩხანაც. და ეხლა დავასრულეთ აწონვა, სულაც დავიწყებთ უკვე და გამარჯვებულების გამოვლენასა და დაჯილდოებას. მომავალთაობას კიდე ურჩევ, რომ ყველამ მიიღეთ მონაწილეობები ჩაერთეთ პატიოსანი თევზჭერის განვითარებაში, სწორ თევზჭერის ცოდნასა და შესწავლაში და მოსახლეობას და მაყურებლებს მივართავთ ხოვნით, რომ დაგვიდეგით გვერდზე, მოიყვანეთ თქვენი შვილები, ასწავლეთ ბუნების სიყვარული, ასწავლეთ თევზაობა და ასწავლეთ ბუნებასთან ურთიერთობა, რაც სამომავლოდ ყველას გამოადგება. ძალიან კარგი ჭირა ამ ბიჭმა თევზი. აბა, შენი
emoțiile, șeni, azrebi, cagvante, rachte, buda, rachte, buda. Azi da, aici, de fapt. Sac mă aud că argi ceartă mai bicona. Picro roz, dizite, zi, o magram gamica. Zirita, da, se zau de purze. Mozeli purze. A nu, bă, obri, azi da, aici. Obri, da, aici, purze. Hai, pantele, tu mozeli. Mozeli. Hai, bici. Kikuradi, kakul de bodi, da, zalian, gaskul sa kete, da, za moment, ona. Roșin, hei, ai patara bici, am des picrops. Am avut zalia magari, betuzi, da, da, am atât de bici. Marlu. Aba la kini, tu nu te uiți. Aba la peri, da, bici, re. Conta sa conta, ai chart, ai magram. Hoi, ce? Ki, mi-ți ade magram, ar avea da, suit. Egal la peri. Nu mai ți-a halis să-i coru art, ca mura. Nu, da, tavaria. Mă uindom, da, tavaria, mă nați leba, mi-i reda, gaițani, beuri, mă gubari. Hoi, egal, mi-a tavari. Hoi, merci, imi-i amigie, imi-i momigie, vei da, tu. Magazia, da, incluso. Da, da, ți-am buliuac, e de zambe, eu sunt nepsi la hal. Aba, am te uiți, am de intervii da, ici. Otri. Am de gimon națile, omul m-a stai ici, a obri. Dar asta cu oraze da, ici. Simințe. Hai, la chel. Erci te trula da, ici. Da, ca o să obrebit. Megobar, omul e mat. Iriu ai te uziam, eu panat, unii li-o da, ici. Urc să bai, o dragă da, ici, ce ți-l rog. Tri matri, da, ți-i matri. A nu, bucă de cunoaște. Hai, bici. Am te uzi ghisul. Aloba. Ok, da, bai, de ciao, e sau brot, rachel, megobar. Ar uiți, chart cu iconul, magram, eram uire, uire, da, uire, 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 magram, dita, duce, am une. Iva, de gam, tavarilor, uite, am une. Egat, une. Mogă, de gam, uite, uite, am mai șuils, te uzau, da, cogona, da, rascut, tavarul, vor mogă, sunt une. Talian, da, aici, ne ram. Egat, peri, fadul, da, aici, da, am, da, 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 ar გაგვიმართლა დღეს, მაგრამ მოხარულები ვართ მაინც ტურნირზე მონაწილეობა მივიღეთ და იქნება კიდე სხვა მრავალი ტურნირი და შემდეგ მოვიგებთ დავიჭერთ ხო? კი. კი გვაქვს შედეგები სხვაგან, მაგრამ კი, კი. ეხლა არ გაგვიმართლა, მაგრამ წარმატებები ყველა მონაწილეს. მაგრამ გოგიბო დავინახე ამ ტურნირზე ძალიან გამიხატა რომ აქტიურობ ძალიან და წარმატებები გისურვებთ. თქვენც ასე დიდი მადლობა. მიიწყებთ დაჯილდოებას. Am zătă hart. Carti. Esegi. Așa cum îmi cari. Mesa mea adgili. Sapati o medalie. Gata e ce ma? David Cortes. David Cortes vei lui nariz. A, modi gilo sau. Eschen. David Magari. Eschen. Radhma uda diplomișen. Eșen, eha modi, hei, ce-am mătui? Kilocau. Davida, aici cu meuri adgiri vinarii. Kilocau, da. Meuri adgiri, Alexandre Bakradze. Alexandre Bakradze. Kilocau. Medali. Diplomi. Medali. Es. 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 Da, es. Super la ferișe. Ochah. Ba, pirueli adgili vinari. Pirueli adgili. Halbatoni, Mica Abulace. Ros la barat. Magar. Șen, gata, mă gătesc, bă, tasi. O, de gata. Moim za tebe, moim za tebe, ce te gândi. Daut. Este cen. Este cen. Este cen, este cen. Este cen. Este cen. Da, este cen. Aha. Uela ze didi teuzi vina aici, da, ciuntan? Lica bula zic. Lica? Păi, vopșe verda uicire. Lica. Ყველა ზე დიდი თევზისთვის შენ გადმოგეცემა აი ეს პრიზები. ეს ხო გაქვს უკვე? ეს და კალათბურთი, ფეხბურთი თუ რეგბი? რეგბი. რეგბი. აი შენ რეგბის ბურთი. ეს გიო. დაეხმარე გიო. აჰა. ენტრის გამარჯვებულები არიან ლიკა და გიორგი, დაძმანი არიან და გოგონა გახდა წევანდელი ტურნირის ჩემპიონი.
აბარაზე დაიჭირე ხა გვითხარი თევზს. დამკეთ. სათქვარი რა ქონდა? წითელი ჭია. კი ბატონო. შენ გიო? მე შეგივე. მოკლედ ამ ბავშვებს დღეს გაიმარჯვეს, ბევრი თევზი იჭირეს. და ჭერა იყო, მაგრამ აი ხედავთ რომ გოგონა და ანუ დაძმანი გახდნენ დღეს ჩემპიონები. ოღონდ წამოწევს გისურვებთ მეგობრებო და კიდე გნახავთ იმედია ტურნირს. მადლობა. შენ ლიკას დაყავ თუ ეჭველი, თუ პირველ ადგილი აქ და პირველად მიიღეს მონაწილეობა. ტიტული დაიცავი აუცილებლად. აი мама ყავს აქეთ. პირველად მიიღეთ მონაწილეობა და ძალიან გახარებული. აზარტულია, ხო? ია, თევზაობა რა თქმა უნდა აზარტულია, მაგრამ ჩემი პრინცესა ძალიან გახარებული და წინ შეიძლება დავესწრებით ხოლმე ტურნირებს. კი ბატონო. მადლობა თქვენ ოაზის და წარმატებებს გისურვებთ. ბავშვებო, გაიხარეთ. აბა ბავშვებო, დაგემშვიდობებით. კარგად. ნახვამდის.